მდებარე ტერიტორიაზე. რეკვავას ქუჩის რეაბილიტაციაში მონაწილე ადამიანები ტენდერში გამარჯვებულ კომპანია გზატკეცილი პლუსის დირექტორს არაკეთილ სინდისიერებაში დებენ ბრალს. Როგორც ისინი აცხადებენ, კომპანიის დირექტორმა გამოიყენა მათი შრომითი რესურსი და ტექნიკა. შემდეგ კი ისინი ახალი ჯგუფი ჩაანაცვლა და ანაზღაურების სრულად გადახდაზე უარი განაცხადა. აქ არის პროტესტის ტალღა წამოსული. იქიდან გამომდინარე, რომ ამ რეკვავას ქუჩა, რომელიც იყო მთელი ამ დროის მანძილზე რამდენიმე წლის განმავლობაში დაზიანებული, აღვადგინეთ და შესრულებული სამუშაოებში ვინც მიიღო მონაწილეობა, დაწყებული ტექნიკიდან დამთავრებული მძღოლებით და კომპანიებით, რომლებიც ამარაგებდნენ ამ ობიექტს, არის დაზარალებული, რადგან არ არის თანხა სრულად ჩარიცხული, რა დავალიანებაც გააჩნია გზატკეცილი პლუს. მარტის თვიდან მოყოლებული დავალიანებების ხარჯზე შემოვიდა ნდობაში და აი ეს ნდობა გამოიყენა უკვე ბოროტად, რადგანაც მესამე პროექტსაც უკვე ასრულებდა. პირველი ორი პროექტი ჩვენ ხარჯზე დაასრულა და ნდობაში რომ შემოვიდა უკვე ეს დავალიანებების დაფარვაზე უარს აცხადებს. მიზანმიმართულად ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩემი კომპანიონი დანიშნა თავის ფირმაში გზატკეცილი პლუსში დირექტორის მოადგილედ, რომ არანაირი ეჭვის საბაბი არ გაგვჩენოდა. შემდეგ ხდება, რომ ეს დოკუმენტი ვეღარ მოვიძიეთ, გააქრო, მაგრამ მაგ დოკუმენტი არსებობს. უნდა დაასრულოს ობიექტი და წავიდეს აქედან და ეხლა ჩვენ რომ ამას ობიექტის დასრულების უფლება მივცეთ, ჩვენ იგივე თანამშრომლები ვართ აქ. უბრალოდ სხვა სპეციფიკის სამუშაოებს ვასრულებთ და ეხლა ვინც სიტყვაზე მანდამაინც ბარი და ლაფატკი დგას, ხო, ეხლა იმას გამოდის, რომ ხელს უშინდა. სინამდვილეში ჩვენც იგივენაირად ვართ აქ მონაწილე და ამაში მიგვიღია უშუალოდ ამ სამუშაოების შესრულებაში მონაწილეობა და გვაქვს მაგის უფლება, რომ მოვითხოვოთ ის